ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქართული ოცნების კამპანიის კარდაკარის მონაწილეებს მუშაობის შესრულებაში ხელს უშლიან. როგორც კარდაკარის მონაწილეები აცხადებენ, სოფელ ზარზმაში მოსახლეობა არ შეუშვა, მის მიზეზად ზარზმელებმა პოლიციის მხრიდან ზეწოლა დაასახელეს. სოფელ ფხერხროში სამუშაოების შეწყვეტა კი კარდაკარის მონაწილეებს სოფლის გამგებელმა მოსთხოვა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სიმონ პარუნაშვილმა მეცხრეებთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ აღნიშნული ფაქტების შესახებ არაფერი იცის. ვიმყოფებოდით სოფელ ზარზმაში, ასული უბანზე, სადაც უნდა საგვეტარებია კარდაკარის პროგრამა. დაქვდა სოფელი, არ შევიშვა სოფელში. იმიტომ რომ პოლიციის თანამშრომლები ამოვიდნენ და დააშინეს ხალხი. ზოგს დაჭერით ემუქრებიან, ზოგს რით ემუქრებიან, ჩვენ არ ვიცით და სოფელმა აღარ მივიღო. სოფლის მოსახლეობა დაგვეხვდა პირდაპირ ცენტრში, იკავეს დიდი სახტანი, სახტის წინ მივედით. ბოღონ მოგვეშვით, ნუ შეგვიქვით პრობლემას. გაფრთხილებული ვართ, არ შემოუშვათ სახლში და სოფელში ეს ხალხი. ამდენიც ამოვეთ რა გვექ. მოვარდა კია ჭიღლაძე, გამგებელი, ხეროს გამგებელი. ერთი სამჯერ დამაჯაგავა გეეთრი აქედან ო აღარ დაგინახოთ აქეთენ ჩვენ თქვენი თავიო. თუ არა გაგაბრწყელებთო. არაფერი გასაცია უშია და უფლება გქონდა. ჩემი თანამშრომლები არ არსებობს ახლა, ჩემს თანამშრომლებს გავარკვევდა პოლიცია და არსებობს.